გაუგებრობით შექმნილი პრობლემა თუ კანონდარღვევა ექიმები ჯანდაცვის სამინისტროს მთავრობის დადგენილების გადახედვას თხოვენ. საკანონმდებლო რეგულაციების დახვეწის მოთხოვნა მოქალაქეების პრეტენზიებს მოჰყვა. საუბარია ბაღებსა და სკოლებში წარსადგენ ჯანმრთელობის ცნობებზე, რომლებშიც მშობლებს თანხას თხოვენ. არსებობს კონკრეტული ფაქტიც, რომელსაც დღეს მეცხრე არხი დაინტერესდა. კანონმდებლობით ფორმა ასის მიღება უფასოა გარდა სამი გამონაკლისისა, თუმცა რეპორტაჟში ნახსენებ ფაქტზე არც ერთი გამონაკლისი არ ვრცელდება. Ai o clinică sa informație da faza țării, iar un sahel se făcea într-o vizită cu un pune pire, bisatis, o la sahel sa medicină, cu un vizită cu un sahel se făcea se va ari supas. Marica Bocorice, Ertertia, Macioris Viset, Scolașit Arsetgen, Forma Asis, Mumsa de Bistuis, Ubniseki, Maucilari Moscova, Tunca Misișuri, sa o lota od Asfovis, programis beneficiari, adat snoba upasote cu knis. Ce Ubniseki, min, hoda od Slars. Pașem de dave contact de Gianda Tusaministro, Schelhas, Gianda Tusaministro, mediații Samsahurs, Archimedes Global Georgias, dar am de nimedriani, Soalevis, dar am de nimedriani, Gaut Havebelic, cum își am tep, Arga de Mahtevi de Sestaha, dar am fost arom i faupas. Sau ce o medicină, zero nu se sau centru și voci ori zișem troia verga ich se nestum să gan martesrom, snova upasom holot, sa medicină sa ciro e bistuis ca se mișem troia și ea. Și ven, ești și un notvici, rosa medicină, sa ciro e bistuis ca se mului forma asi, are supasul. Dar arceni, misi motchovnit, da, azeti, gaurkveveli, misa matit, da, danișnulebit, are spasie. Ჯანდაცვის სამინისტროს მედიაციის სამსახურის სამედიცინო დოკუმენტაციის ასეთი ფორმით კლასიფიკაციას არ ეთანხმება. სამსახურის ხელმძღვანელი ამბობს, რომ მთავრობის 165 დადგენილების მიხედვით სახელმწიფო პროგრამა ყველა სახის სამედიცინო დოკუმენტაციის გაცემას უზრუნველყოფს გარდა სამი გამონაკლისისა. არანაზღაურდება სადაზღვო პროგრამის მიხედვით ცნობის და ფორმაასის აღება, თუ ეს არის დაკავშირებული სამსახურის დაწყებასთან, იარაღის ტარების შენახვის მოწმობის აღებისათვის საჭიროა და ასევე სატრანსპორტო საშუალების მართვის მოწმობასთან არის დაკავშირებული. სამედიცინო სისტემაში არსებულ პრობლემებთან დაკავშირებით ჯანდაცვის სამინისტროში საგანგებო შეხვედრაც გაიმართა. პოლიკლინიკის ექიმებთან დოკუმენტაციის უფასოდ გაცემის საკითხიც განიხილეს. ორ საკითხზე შეგვაქონდეს საუბარი. ერთი, რომ ამ წინა პროგრამის მიმდინარეობაში ეს საკითხი საერთოდ უყურადღების მიღმა დარჩა მოსახლეობისთვის, ან უბრალოდ არ სრულდებოდა ის ვალდებულება, ეს მთავრობის დადგენილებით იყო გათვალისწინებული, ან უფასო სამედიცინო ცნობების გაცემა. ჯანდაცვის მინისტრის მრჩეველი საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის თანხლებ პრობლემებზე პასუხისმგებლობას მხოლოდ სამედიცინო პერსონალს არ აკისრებს, დარღვევებს ინფორმაციის ნაკლებობით ხსნის. სამედიცინო დაწესებულებები ბოლომდე ვერ გაერკვენ სახელმწიფო ჯანდაცვა რას ფარავს და რას არ ფარავს. ხშირ შემთხვევაში შედის ხოლმე ისეთი რაღაცები მათგანფასებებში, რაც არ იფარება, ან უკულ შემთხვევებსაც აქვთ ხოლმე ადგილი. ცდილობენ, რომ პაციენტს გამოართვან თანხა იმაში, რაშიც სახელმწიფო აფინანსებს. ჯანდაცვის სამინისტრო გაუგებრობის ან სამედიცინო პერსონალის მხრიდან დარღვევის შემთხვევაში მოსახლეობას ცხელ ხაზზე დარეკვას ურჩევს.